ახსნა კომენტარებში არ ვინდა წერდა, ნუ გახსენი 5 power მილიო, ამიტომაც უნდა გახსნა. მოგისალ მე უბრალოდ ცნობი, ეს არის Brawl Stars ვიდეო, სადაც უნდა დავიარო მინი აკაუნტები, გავხსნა ყველა და ერთად ჩუქრები ასიქმელოდება. და ნახო, დავიწყე პიდაპი ჯეიმერის მინი აკაუნტით. აი ისიც. კრაპს, ოუ, პინდა მიკრაპსა, კრაპი და მიკრაპსი და მიდი, რაღაც ეგეთი ჩეთერული მაიმუნობა. ვაუ, ვაუ, ის რა, იაფინიარ, პიტაპი მიხმოს Brawl Stars-ში, დახარჯე. დახარჯე power მილებიო. ხო, საინტერესო ის არის, რომ ამ აკაუნტებზე ძალიან დიდი ხანია არაფერი უფასო არ მოსულია და ჯერ არ ვიცი, აი იქით იმალება თუ არა რაღაცა უფასო არ ვიცი ჯერ. აბა, აბა, აბა. ო, ეგ არის. კი, დავინახე. შევამჩნიე, აღმოვაჩინე, როგორ იქნა. Free power milli. ვაუ, ეს ხომ საუცხო power milli-ა. მოდი კროუზე გამოვიყენო ფიდაპი. აი, ეს უნდა გამოვიყენო. პრინციპში კი, უნდა გამოვიყენოთ რაღაცასე. და ეს კროი იყოს, რატომაც არა. იმიტომ რომ თან მისიებს უნდა შევასრულო რა. მისია რა. კაპსი, ბაქსი, შმაქსი, ქეშები წამოიღოთ. აი ესე, დუელები დავიღოთ. ჩელენჯი გამოწერებთ. 5 წამი გავთო და ლაიქოთ ვიდეო და ავიყოთ 500 ლაიქზე. 500 ლაიქში შეიძლება ვა 5 წამში შანსი არა. დავიღოთ. აი ეს ხედავ ჩელენჯი არ დაწყებულა ისე წაგით, რა ვიცი, ასაპირებთ, რა ვიცი. ცადით აბა. ცადით მაინც, ამიმტკიცეთ, თუ არა. შეგიძლიათ ეს საოცრება გააკეთოთ. როგორც ამ პაიპერ შეუძლია ოდესმე რომ გამარტყას პია. ოო, პაიპერ რა საკეთებ. ჰოპ, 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 ოპ, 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 ოპ. აი, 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 შეკეთეს პაიპერი, ბრო. მოიცა პაიპერი ვერ მარტყავდა და ფენგით უნდა ფეხსასებელი გამარტყოს. ბრო. ვახ! ფეხსასებელს აკარგეთ ის სული, პაიპერის თქვაზე უკეთ ფეხსასმელების როლა რანა ირად გამოგივიდა უბრალოდ. აი ვერ გავიგე მე. კაი, შენელი ძმა. ეცამი გამშემინელდი მანდა საქმე მქონე რაღაც. პატარა საქმე მქონო ოგორეთ. ოგორებულია, მოგორებული. აუ, ლარი ლოურიც იგინა გამარტყა, როდესაც ფენგის ფეხსასმელსაც ვერ მარტყავდი. ვახ! ვახ, ძმა, მეტეორები. რაკეტებიც მოვიდა ჩემს წინააღმდეგოდ. აუ, ბრო. ჩიტირო დაგეცემა თავზე მაგაზე რა ასრის ხარ? კროუ რა გიჟობა დუელებში ამ თავისი გიჟური შემორტყმის პაუერით, ა? უინსტრიკები მიდის გიჟივით თუმე თან. თან და თან აი ეს ამბავი. ლეგენდარი არა? აი ისიც. ისიც ამ პოპკა. ლეგენდას არ ძლება. აი მუნდა. ოპა, ეს რა გუნდია? დიდი არაფერი. ო ჰილერი, პოკო ჰილერი 3 ლეველიანი ჰილინგის ძალით შემოვიდა ჩემ გუნჩი რა მოხდება. მე ერთხელ იყო პრინციპში ეგეთ ამბავ. ო, ბარო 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 ბარო. მიდი უთ ლეონ. ლეონ ჩარტი ბრო. ლეონ ბრო. კაი, ყველა მიცი სასაც აპირებ. ანუ რავი, აი საერთო თელოსოფლიო მიცი სასაც აპირებ. თელოსოფლიო დავიაროთ. ოპა, გადაო, სად შემოგარტყიაზე ხარ? ვაი, ნოი, ვაი, მე, ვაი, მე, ვაი, ბრო, ტიმი. ჰეი, ტიმი, ჰეი. ჰეი, ვიცი რა უნდა გინდოთ, მაგრამ არ ვიცი. ვაი, ლიონ არ მოკლა, ხო? რა თქმა უნდა, არ უნდა მოკლა. აი, ისო მოკლა. Let's go. Let's go, პროფესიონალი. აუ, ნოლი ვინსტრეკია და შენ ხვდები ისეთ ნუბობთან შემიშა, ისეთი დუელები ჩავატარე, რომ აუ ეს მაო ვიღაცა სასწაულიაო. ამ პირველს თუ ჩართო იმათაბა თამაშოთო და მაინც ვერ მოვიგე რა ეგეც სასწაულიც ვერ ავარ პროუსტის პოზიციაში. ოუ, ჩემი ჯეიმერი მაწერიან თან და მიხვნე რაღაც ხდება. ჯეიმერი არის ხახო ასევე ჩემი დისკორდის სახელი, რომელიც ლინკი აღწერაში არის, რომელზეც შეგიძლიათ ქეთე მიუთითოთ იქ. მე ვთამაშობ Roblox, მე ვთამაშობ Brawl Stars-ში. გექნება სპეციალური როლი მაგ თამაშის მიხედვით და როცა რაღაცა თქვენი ჩათები გექნებათ, ესაუბრებთ, შეგიძლიათ მაგ თამაშში დაკავშირებით ამბები, რუმბები, მოკეთ თუ გინდათ ვიპოვოთ Brawl-ის თამაშები, Roblox-ის და სხვადასხვა თამაშები, რომელიც არის ჯეიმერის დისკორდში. ქეთვის არის ჯეიმერი. ახდი ჯეიმერი, შევოდი ჯეიმერი, პროფესიონალური და მე რუმბი. აბა, ოპა. ოპა. შემიგა. ოო. დავიდა, რა ხტომ ის დროა. ვაქ, სად მივდივარ? მე პოტიში არ ვიცოდი, აქ თუ იყავით უკეთ შევად რა. მართლა მართლა არ ვიცოდი. ვაქ, ვაქ, ვინა ვარ? ვაქ, ის რა სვაკეთებ ჩემი კაი Brawl Stars მარტა ინახო, თორე ბანს და მოთებს ამ თასებში რემზაკეთებინო. ბერმო, როგორ ხ
ამი მისვალა. აი ეს აქტი გამოხდის ამბებში. ეაში. მას რაკეტა ისროლეს და არა ინტერესებს. რაკეტა გარტყის ახეში და არა უშვებს და მირტყი ეგრე არის აკინე მირტყი საწובה. აქტი ბაჭი. აუ თქვენ ის ხართო გავანადგურე სადახმიცი? ოქ თქო ერთი ფავორი მაინც აიღე მადლობ. აუ ის მოკალით რა. არა არა. მე არ უნდა მოკლა ის მოკალი. ოჰო კაია. ის რომ ვერ მოკალი თქვენ უბე ერთი მორტისია დარჩენილი. მოკალით ვერ მოკლის კიდე. რა ვერ მოკალი ერთი მორტისი. მოკ თქო ეგ არის. კიდე უკაცო ცხდა ვიღაცა. ვინ ვიყავთ? აუ ძლი ერთი ერთხელ შეძლებდი ამას, როგორციქენა, როგორციქენა მოხდა ეს საოცრება დედამიწაზე. დედამიწაზე ხდება ხოლმე, იცის ხოლმე დედამიწაზე საოცრები, მაგრამ ესეთი საოცრებები თუ ისე და არ მეგონი. რო ტოპორში გავიდოდი, შანსი არ იყო თვითონ. ელიზიშ. ოუ, ლეტს გო, ბრო, გო, შმო. არაფერი პავერი არ აქვს რიკოის. რიკოტრიკოს პაპაპაპაპამ ფუმ ეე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 ე
Epe, როგორ ხარ? Эй, ძმა, კეთლები არ გაინტერესებს, ანუ თუ ისი ხო? აუ, ჩემი კაი. კიდე აპიკე, ჩემო ყოლას ის. პიპერ, აფეთქე. Эй, ჩემო შხ, აა, არ გააქტივდა power mill-ი? Это как? Он профи снайпери ხარ, ძმა? Я снайперიო ხარ? Оу, ჩემ გინახო ციცნო 12 მოიგო. Кай ვერ მოგინდა. აგეხო მე ფასა კი არ მომ. ხუმრობა იყო ბრო. აი. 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 მეც მეწყი, მეც მაგად მეწყი რომ მოკვდები. აი, აი მე. აი მე, აი მე, აი მე, რას ამბობ? რას ამბობ? 11 გვაქვს პიდაპირ ღადაო. აი მე, აი მე, ვერ გვაქვს, ვერ გვაქვს. მეთქი მართლა გვაქვს და გავგიჟდი, მეც გავგიჟდი თქვენ ადგილზე. ო არ გადავ, კიდე შორს გადახდი, რავი. უფრო შორს ვერა. აი შეიძლება, მე შეიძლება, აი მულიო. თქვენ პაიპერმა არ იცოდა გადახტომა. იმათმა პაიპერმა იცოდა გადახტომა. არ იცოდი პლუსები მინუსების ამბავი. ო, ფრენკი ყოსან, ფრენტენთან წაგება ხო შოუ. აუ, იმათ კროუს. იმათ კროუს, მესამე დონის პატულა აქ. ანუ სიჩქარეც ემატება ხო ყოველ მოკლასე პლუსებიდან. ალა კრება, სიჩქარე მაგრამ და კრება კიდევაც. ო, აი გაქრა. მი რა ინაღულება. აი ესე რომ მოუგე მაგაზე რასაპირებს ნიტა. ნამე. ნამე, ოგი შეწერეს არაპირებს. ოპა. ოპო. ეს რა ხდება? ა, გაქრა ისნა. ისნა ხე გაქრა. აუ, რა მაგარია მესამე ლეველის პატულა, ჩემი გაირა. ვა, ჩემი გაირა მაგარი რა მეკნება რა. ეს ვინ არის აქა? არა ვინ? ო. სატანელაია ეს აქა ბატონო ბიბი. ცოტა შეანელი თუ შეიძლება. ეს შეიძლება რაღაცას. რაღაცას დაეჯა ხო გაიტანო გიჟი. ხელა. ბიტიანი კაბატონი რო დაგეჯახება. მარტივი კი არა გადარჩენა იქ. აუ მო. გასაკეთებ მო. Mo, what are you doing, bro? Mo, bro, what are you doing? Kaiko, ვერ გამიკაჩა. მართლა ის კი არ 2000-იან. მართლა გუშინ კი არ ჩავიწერე ბავშვს. გუშინ წინ. ხები? ხები რამ ხელობ სკროლია შენს ეს შოლის. აი, გეთი ამბავი. დავიდა. აბორო, ამოვიგეთ ქეშები, გიჟი. არანაირად არ გავაცილებთ. წავიდა ჯიმგრაბი ეს კი. ფაქტობრივად ისევ ჯელიფიში შევდივართ. მაიმუნებით. უბრალოდ აქ უფრო დიდი ხანი გეჭირო. ბოლომდე უნდა გეჭირო. აუგრების ტიტხების. ბოლომდე ნა შეინარჩუ. თან 10 ცალი ეღონა, ესე პლუსებია. აქ 10 ცალი გინდი, 20 უნდა შევსიფიუ და აქ 10 გეჭირს ბოლომდე. აუ კროუსტი სანძლერია საიტი.
ძალიან ძლიერი რაღაცა ის. ისე ისე ძალიან ძლიერია. ისე ისე არის ძალიან ძლიერი რაღაცა ქეულს. ოუ, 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 მეც მაგრამ მეწკინა გადაო. გვერდი გყავდი და ვერა. მაგარი შეწყოი მე, ოი, ოი, ოი. ოი, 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 ეს ვინ არის, ეს ვინ არის? ოი, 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 შე, ფეხბურთელი. აი ეს, არა სოკარებში მიგორაობს, არა სოკარებში. საერთოდ სოკარები გახარჩეული. მე არ გამოვა. ოი, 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 სკოდარი და ის რაღაც. არაუში, არაუში. არაუში, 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 სკეცი. უბა. ოი, ოი, ოი. მომოდი. ოკეი, ოკეი. ოი, ოი. ხახტებ, ხახტებ. სადა ფრენკი? სადა ფრენკი? არ მოდის. ფრენკი არ გამოვა, გარეთ ჩათამაშოთ. ფრენკი, გარეთ გამოდი, სუსახში რო სიხარ. გამოდი გარეთ ფრენკი რა. ვითამაშოთ უბანში, ამე რუმე. ფრენკი, ჩადახარ. ფრენკი თქო. აი, აი მოდის ფრენკი. ურა, ფრენკი მოვიდა. ურა, ნახე როგორ გაგვიხარდა, მოდი ჩადგე ხუტო. სათიყავი ამდენი ხანი, სათიყავი ამდენი ხანი გადაო. შენ უეჭველი გადაო ხეხაში. უეჭველი გადაობის ამბავია. უეჭველი გადაობა მიდის სერიოზული. სადენი, სად, აი ფრენკი აქა ვარ, ფრენკი. მოდი, მოდი აქეთ ვითამაშო. აუ, მე მოვიდე მაინც და აი მე მოვალ ხო. როგორ იცი ხომ ფრენკი, არ მოდის. ნაში თვითონ მიხო, თვითონ კი არ მოვა. გიღაჩა არის რა. აფი, აჰა, პროფესიონალ მომენტებშიც მოხვდა მეტი რა გააკეთოს. სმა მეტი რა გააკეთოს. 400 წამოვიღეთ. მე პიკი შემოვიტყით. მოიცა, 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 მოიცა. გაჩერდი. შეჩერდი. ვინ თქვა რომ ესენი არა მაგა. შუდას. რამდენი გახ აი 4300 ბიჟი ბიჟი რამბავი ეს იგიო წინა ვიდეოებს გადავხედე სანამ სამ გახსნს ვაკეთებ აუც დავწვენე და მიხვდი რომ ყველაზე არ უნდა ვიღო ეს 100 ქეშიანები მაიმუნები ერთი აკაუნტი ავიღო ხოლმე მაგას ჯეიმერს ავიღო ხოლმე პარემ დისკორდის სახელი აწერია და დომონცე რა ხოდა დანარჩენ ჩვენებზე უბრალოდ წავალა კრასტი ქეშებს იმას აქვია შევამოწმოთ რა აქციები მაქვს რა ამიტომაც იმიერი წინ იქნება ყოველთვის წინ ერთი ნაბიჯით ნახოთ ნიუ დილ 7000-ა შენი ერიფასი 11 ღირდა შენ მეკაუნტს მეგა დილ ოუ ბრო ბაი დუ ლეტს გო ნექსტ ო მაი გად ბრო მისა მეგა დილი რა არის 3960 ვაუ, პასაკაია. ექსპერიმენტი რო არის იყოს იმაზე თუ რამდენი აგროვდება და გურა გროვდება. ვიყიდით. ეს ნბობა არის, აი ლეგენდარი ვისასჭირებ. ოუ ბრო, ეს ხომ უფასო power მილია. ვაუ, ყველაზე უსაშინელი, ყველაზე ნუბობა power-ი. არ ვიცი, ვინ მე რამენაირად. შია დაინა ხან power-ში რამე სიკეთე. არ ვიცი, ვინ მე მოწოს ეს. კომენტარებში დაწერეთ ჰეშტეგი ბაბლი მაგარია და მიხვდები რომ ვიღაცას მოწონს. თავისი შანსი არა ვერ ხვდები. რანაირად უნდა მოწონდეს ბაბლი ვინმეს, არ ვიცი. ვის უნდა მოწონდეს ბაბლი? რატო უნდა მოწონდეს ბაბლი? დავიდა, გავხსნათ, გავხსნათ. ახლა 4000-ზე ავდივა, არტო ვიპყრობ სამყაროს თუ რა ხდება. არ ამგონი. 4000-ზე შეიძლება ავიდე, სამყაროს აპყრობა ნამდვილად არ ამგონი. სამყაროს აპყრობა ეგეთ ის კი არა. აბა მოკრაშტი გამში რა გვაქვს? სუპერ დილი. აუ ბრო, ვა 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 ვა, ეს კიდე არსებობს. აუ ეს სკინი მანახეთ, ერთი ერთი წამიძმა. აუ ეს ეგ რატო არ მომოფიქდა რომ სინდი სკინის მენახავ? აუ დის მე მაინც. რა შობა ეს? ისვრის? აჰა. ნუ არა, ცუდი ის არა აქ რა ვიზუალი, იმისნაირად არის სპაიკი რო გამოუშვეს, 2D სპაიკი თუ აქვს, რაღაც ეგეთ ვიზუალს მიტოვებს. აჰა. ნუ არა, გონი დერიგლებს კინემს შორის, არა, გონი რა და დარწმუნებული ვიტყვი, რომ საუკეთესო დერიგლი სკინი არის რა. ამაზე კარგი დერიგლი სკინი მე პირადად არ მახსენდება. ბედრის რა აქვს საერთოდ, მეგაბოქსები და ომეგაბოქსი, მოთი თქოს მეტი არაფერი აღარ აქვს. ის ფეხბურთელი ხარ შემხდა.
ვარ მეტესო სკილზე რამე არის ეფექტი? არაფერი. ანუ ის არა, სუპერის დარტყმის ეფექტი დიდი არაფერი არის რა, დიდი არაფერი სკინობა. აბა ნახოთ რა შეთავაზებები გვაქვს. სამი ოპა, ის კაი სკინია, ისე მაგფასი. ოპა ის პლეიერ აიკონის კაი ამია. 900, ნუ კაი და ფრი. მოკეთ ახლა ფრიების მიირიგები ბლომად როგორი ჩანს რა. მაგას იმედიც მქონდა და ველოდი კიდევას ამ ამბოს მოხდა კიდევას. ასაც ველოდი. აუკრიფეთ აქაც და ნახოთ აბა მეგადილი გვაქვს. ო მეგადილი არ ყოფილა ჯერ არც ერთ აკაუნტზე. აბა ხატა უბრალოდ 500 8000 მივიც. მიგე. არ უნდა იყიდო რა მგონი სკინები, სანამ რაღაც სასწაული ფასდა კლება არ იქნება. რაღაც ეგეჩ თაბიჭლებას დავის უკვე. მეგადილს სანამ არ მოგივა არ უნდა იყიდოს თითქოს. ნუ გიდოს და გიდოს 10000. აა დიდი არაფერი აქვს და ფრი, მოკეთ ფრიები შემომაშველეს და გადმომაშველეს და ოპა, ესეც დიდი არაფერი. ნუ ესეც გატესტილი, ყველაფერი გატესტილი მათ ფაქტიურად, ხო? გამბავია. მოკეთ ესე გახსნა მქონდა, ლაიქი ვერ გავიწყებ, შეხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოებში, ნახვამდის.